მოგესალმებით ყველას, მე ვარ მიშო და დღეს მე მინდა გასწავლოთ თუ როგორ შეიძლება ვიდეოს შევუცვალოთ როგორც ხარისხი, ასევე ფორმატი. ამისათვის ჩვენ დაგჭირდება Windows-ში არ ვიდეო ედიტორი. ჩავთოთ პროგრამა. და დავაჭიროთ Full Feature Modes. ამის შემდეგ დავაჭიროთ imports და ჩავსვათ რაიმე ვიდეო. შემდეგ ჩამოვიტანოთ ეს ვიდეო ქვედა გრაფაში, რომ შევძლოთ უკვე დაედიტება, ანუ გაკეთება. და შემდეგ დავაჭიროთ exports. როდესაც დავაჭიროთ exports, აქ უკვე ამოაგდებს ფორმატებს. აი მაგალითად MP4, AV, FLV, MIKV და ასე შემდეგ. ასევე შეგვიძლია ავირჩიოთ სხვადასხვა დევაისები. როგორც არის iPhone, iPad, iPod, Apple ტელევიზორები, PlayStation 3 და ასე შემდეგ. აი მაგალითად ეხლა ეს ჩვენ გადავიყვანოთ Android ვიდეოსათვის. ავირჩიოთ Android და ასევე შეგვიძლია ვიდეოს გაფართოებაც ავირჩიოთ. აი მაგალითად ეხლა არის ეს 1280 720-ზე. შეგვიძლია დავაყენოთ 1920 1080-ზე. და დავაჭიროთ exports. ამის შემდეგ უნდა დაველოდოთ ვიდეოს 100%-ით დაედიტებაში. რაც საკმაოდ სწრაფად კეთდება, რადგანაც ეს პროგრამა არის ძალიან სწრაფი და მოსახერხებელი. ეს პროგრამა ასევე გამოიყენება ეფექტების დასადებად, ვიდეოს ხარისხის ასაყვანად, ვიდეოზე ტექსტის დასადებად და ასე შემდეგ. ეს პროგრამა მინდა ვთქვა, რომ ანალოგი არის ვიდეო პადის, თუმცა აქ რაღაც პლუსები ვიდეო პადთან განსხვავებით. მაგალითად, ეს პროგრამა არის ოდნავ სწრაფი. მაგრამ ვიდეო პადთან განსხვავებით ამ პროგრამას არ აქვს 4K და 2K გაფართოების მხარდაჭერა. ახალი ვერსიებით შევამოწმე და სამწუხაროდ არც მათ არ აქვთ. რაც ვიდეო პადმა ბოლო ვერსიებში ჩაამატა და თუ თქვენ გააქვთ ბოლო ვერსია ვიდეო პადის, თავისუფლად შეგიძლიათ აიყვანოთ ვიდეოები 2 ან 4K ხარისხში. აი ესე ვიდეოს თითქმის დამთავრდა. და როგორც კი ამ ვიდეოს გადააგდეთ თქვენს Android-ში, ის თავისუფლად გაიხსნება უპრობლემოდ ყველანაირი პლეიერის გარეშე. ასევე შეგიძლიათ აქ Facebook-ისთვის ატვირთოთ, YouTube-ზე ატვირთოთ და სხვადასხვა ვარიანტი. ასევე შეგიძლიათ DVD ვერსია გააკეთოთ, ანუ ვინც კარგად ერკვევა ამ საკითხებში, კომპიუტერიდან პირდაპირ რომ გადავწეროთ ფილმები, ზოგს გახსნის DVD, ზოგს ვერა. ამიტომაც არსებობს ხარისხი DVD Blu-ray. ანუ ისეთი ხარისხი, რომელიც DVD ყველა ვარიანტში ხსნის. აქედან შეგვიძლია ჩვენ ეს ხარისხი მივცეთ ნებისმიერ სასურველ ვიდეოს. ამას უკვე შემდეგ გაკვეთილებში გაჩვენებთ. მე ან ბექა. როგორც ხედავთ, ვიდეო ჩვეულებრივად აიყვანა ხარისხში. დავაჭეროთ Find Target. და როგორც ხედავთ, ვიდეო ამოგვიდო ფაილში. გადმოვიტანოთ დესკტოპზე და ჩავთოთ. როგორც ხედავთ, ძალიან მაღალ ფორმატში აიყვანა, ძალიან ძველი ვიდეო. და არაფერი არ შესწვლა მასში, არც ხარისხი დაუკარგავს, არც მელოდია და არც არაფერი. სულ ეს იყო, რაც მინდოდა დღეისთვის მესწავლებინა თქვენთვის. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Misho 1027